ელექტრონიკისა და ტექნობუმის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძე პატიმრობიდან გაათავისუფლეს. ბიზნესმენი პრეზიდენტმა გუშინ შეიწყალა შეწყალების თხოვნით მას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ მიმართა. ბიზნესმენი ამბობს, რომ საკუთარი უფლებების დასაცავად ბრძოლას არ წყვეს და ელიტ ელექტრონიკის დასაბრუნებლად საერთაშორისო სასამართლოში დავას განაგრძობს. ოცლიანი პატიმრობის შემდეგ ელიტ ელექტრონიკისა და ტექნობუმის დამფუძნებელი ბიზნესმენი ანზორ ქოქოლაძე პრეზიდენტის შეწყალების საფუძველზე გაათავისუფლეს. მან საპატიმრო გუშინ დატოვა და ახლა გონიოში საკუთარ ოჯახში იმყოფება. ამბობს, რომ გაათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება მისთვის მოულოდნელი იყო. მე არასოდეს არ მიღიარებიან და ის რაც ბრალდებები იყო ჩემს მიმართ აბსოლუტურად უსაფუძვლო იყო და არანაირი არგუმენტი ჩემი დანაშაულების შესახებ დღეს და აქამდე მე არ მინახია და ვერც იქნება, რადგან მე არანაირი დანაშაული არ ჩამიდენია და ჩვენ ყოველთვის ვიყავით კანონმორჩილი. ანზორ ქოქოლაძე 2010 წლის 3 აგვისტოს სხვისი ქონების უკანონოდ მისაკუთრებისა და დოკუმენტაციის გათეთრების ბრალდებით დააკავეს და 7 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯეს. ქოქოლაძე თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და მის დაპატიმრებას ბიზნესზე ზეწოლა დააფასებს. ბიზნესმენმა ელიტ ელექტრონიკის საქმეზე სტრასბურგის სასამართლოს უკვე მიმართა. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში ამჯერად წარდგენილი არის ერთი სარჩელი, რომელიც ეხება ბატონ ანზორ ქოქოლაძის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას სააქციო საზოგადოების წესდებაში ცვლილების ბათილაცნობასთან დაკავშირებით და მეორე უკანონოდ მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით. ანზორ ქოქოლაძე ამბობს, რომ იბრძოლებს საკუთარი ქონების დასაბრუნებლად, პოლიტიკაში წასვლას არ აპირებს და სურვილი აქვს, რომ ისევ ბიზნეს საქმიანობას დაუბრუნდეს.